დაარვებს თავით მაყურებელს, ვინაიდან ახლა ბლუზის მოყვარულებს ძალიან დააინტერესებთ ეს თემა და მუსიკის მოყვარულებს, ვინაიდანაც ესე იგი ლაგოდეხში გამართა ბლუზის ფესტივალი ბლუზ ვილეჯ ჯიში, სადაც 2024 წლის ბლუზის საღამოების ნამდვილი ბლუზის დამახასიათებელი რიტმი და ტემპი გაჯერებული იქნება ბლუზ ფესტივალის კონცერტების მერვე სერიას კოკაკოლა ბოთლერს ჯორჯია წარმოადგენს. ჩვენი გადამღები ჯგუფი ესწრებოდა ფესტივალს და ახლა სიუჟეტიდან გავიგებთ რა გველოდება ლაგოდეხში 10 აგვისტოს ჩათვლით. თუ გაზაფხულისთვის საინტერესო და განსხვავებულ ფესტივალს ეძებთ, ლაგოდეხში მდებარე ბლუზ ვილეჯი სწორედ ასეთი ადგილია. ბლუზის საღამოები არაორდინალურ გარემოში გაიმართება, რომელიც ნამდვილი ბლუზისათვის დამახასიათებელი რიტმითა და ტემპით გაჯერებული იქნება. ყველა ივენთი ხდება ან თბილისში, ან ბათუმში. მოგეხსენებათ აქეთ მხარეს ნაკლებობა და ამიტომაც შევარჩიეთ ეს არაჩვეულებრივი ლოკაცია, რომელსაც თავისუფლების კუნძულს ეძახით. და ნამდვილად ესი აქ ისმინება ნამდვილი ბლუზი, აქ უკრავენ ბლუზ მხოლოდ ჩიკაგოდან, მხოლოდ ტრადიციული ბლუზ შემსრულებლები. და რაც შეეხება ლაგოდეხს, ლაგოდეხი ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ამაღლა ლაგოდეხის ცნობადობა ტურისტულ რუკაზე გაიზარდა, ტურისტული პოტენციალი. ჩვენ აქ შარშან ჩაბატეთ ექსპერიმენტი ამერიკელ ვარსკვლავებთან ერთად დაუკრეს ახალგაზრდებმა, შევარჩიეთ 25 ახალგაზრდა და ყველაზე სასიხარულოა ის, რომ 25 ახალგაზრდან გაიმარჯვა ორმა ლაგოდეხელმა ბავშვმა. ნამდვილად გააოცა ნიკა ჯავშანაშვილმა კარლოს ჯონსონი და ერეკლე თურქაძე შერონ ლუისი და ჯემიც დაუკრეს და იმყარეს. ბლუზ ფესტივალის სპონსორი და მხარდამჭერი კომპანია კოკაკოლა, რომელიც ყოველთვის მზადაა ხელი შეუწყოს ხელოვნებისა და საქართველოს რეგიონების განვითარებასა და პოპულარიზაციას. ჩვენ გვაქვს ბედნიერება, რომ მოვუსმინოთ ისეთ ბლუზ ლაგოდეხში, რომლის მოსმენაც შესაძლებელია მხოლოდ ამერიკაში და აქ კოკაკოლას მხარდაჭერით ბლუზ ვილეჯში იმართება რიგით მერვე კონცერტების სერია ბლუზ ფესტივალი და ეს ფესტივალი გრძელდება 10 აგვისტომდე. აქედან გამომდინარე მგონია რომ ეს შესაძლებლობა არავინ არ უნდა გაუშვას ხელიდან და ყველა უნდა ჩამოვიდეს. ორი 2024 წლის ბლუზის საერთაშორისო ფესტივალი ლაგოდეხში განუმეორებელმა დემეტრია ტეილორმა გახსნა და მაყურებლების ოვაციებიც დაიმსახურა. მოხარული ვარ რომ აქ ვიმყოფები. საქართველოში ჩამოსვლაზე ყოველთვის ვოცნებობდი და დავწუნდი რომ ოცნებები ნამდვილად ხდება. ასე რომ გულწრფელად დიდი პატივია თქვენთან შეხვედრა. შესასრულებლად ზღაპრული ადგილია, სცენაზე თავისუფლად შემიძლია ვიყო ის, ვინც ნამდვილად ვარ. ფესტივალი მერვე წელია ინარჩუნებს ხარისხს და ლაგოდეხში ტყეში არსებულ სცენაზე მელომანებს ნამდვილ ტეხასურ ბლუზს თავაზობს. ეს არის ყველა შაბათს, 4 შაბათი იქნება. დღეს დემეტრია ტეილორი 27-ში ვალდო ვიდარდეს ჩინებული საქსოფონის ოსტატი ის უკვე ერთხელ ნამყოფია საქართველოში. მაშინ ახალგაზრდა იყო 91 წელს, ჯეიმს რაუნთან ერთად იყო ჩამოსული. ეხლა უკვე დაგვიბრუნდა უკვე სხვა ოსტატი, უკვე სხვა დონის დაღვინებული სერიოზული მუსიკოსი, ისე რომ ველოდებით გულის ფანცკალით ვალდოს დაკრულ საქსოფონს ჩვენ ბენთან ერთად, ეს იქნება მოვლენა. მერე მას მოყვება ბერსი, რომელიც ოსტატია პუბლიკა აიყვანოს ხელში გაართოს და დაიხურება 10 აგვისტოს Big Daddy Wilson-ის ბენდით. Big Daddy Wilson-ს წარდგენა არ ჭირდება, ეს მეგავარსკვლავი, რომელიც თავისი დამჯდარი სერიოზული ბლუზური გაბზარული ხმით უდიდეს სიამოვნებას მოგვანიჭებს. დიდი ოსტატია და გავერთობით მაგრა, ისე რომ ლამაზი ბლუზური ზაფხული გველოდება ძმა. ბლუზ ფესტივალი ამერიკელ და ევროპელ შემსრულებლებთან ერთად ყოველ შაბათს ასობით მელომანს უმასპინძლებს, რათა კიდევ ერთხელ შეახსენოს გემოვნებიანი, თავისუფალი და მრავალფეროვანი მუსიკის იშვიათი სახეობის არსებობა.